საარჩევნო ყუთთან მე მჯერა ყველა იტყვის შემოხაზა. გასაგებია. ეს იქნება ივანე. მაგრამ ჩვენც დავფიქრდეთ რისი გვეში ყველაზე არ ბატონო ყველაზე შეშინებული არის ახლა ქვეყანა. ჩვენ მხარეს არის სიმართლე და ღირსება. იმათ მხარეს არის თემშების დაპატიმრება, გაზეთების დაპატიმრება, რადიოს დაპატიმრება. ჩვენ კი არ უნდა ვემსახუროთ ხელისუფლებას, როგორც ეხლა ვართ. ჩვენ უნდა ვემსახუროს ხელისუფლებას. ჩვენ უხდით ფულს, ვინც მუშაობს, პაწელია ხელისუფლებაში არის ეს ჯგუფი და ეხლა მოუნდათ ჩიფერის და ცემენტის მოგართვან, მოიტანონ, დამუართვით. სულ მალე დაგვჭირდება და კიდე მოგეხმარებიან და კიდე გაგიკეთებენ ამას და ერთად ავაშენოთ ის დანგრევა. მაგასაც თავის ხალხს ურიგებენ. ეგ არ არის არ არის ჩვენ ამ. სად არის ყველას კი არ ურიგებენ. რადგურებული იქნება სოფელი. თუ ეს თავრობა დარჩა. აღნერთმა თუ ეს თავრობა დარჩა. და ქართველი კაცი თავის ენას დაკარგავს. აი გენაცვალეთ. თავარი მაიდან უნდა შევხედოთ ალბათ. აი თქვენ სწორი ბრძანეთ. ამ ბავშვიდან უნდა შევხედოთ საქართველოს. ანუ ვის დარჩება, ჩვენ რო წავალთ, ვის რჩება და ვინ იქნება. ერთ-ერთ სოფელში საზანოს ეკუთვნის ჯიხორია და იქ არ არის არავითარი თეფშები რა და ერთ-ერთ მოხუცს ვეკითხები, რომ ბაბუ რა ცუდია რომ მაესტროს არ უყურებთ მეცხრე სამართლიან გადაცემებს, ვერაფერს სიმართლეს ვერ გებულობ და ბაბუ რა თმინდა მაესტრო და მეცხრე არხი, მე სიბერეში სამება ვნახეო, აქ დამთავრებულია ყველაფერი. ჭერათხევზე არ არის ისეთი ბურუსი, რომელიც არის ჩვენ ეზოებში, მარგანეცის მტვერი და ნაგავი. აქ იმ ხელახმაური აქვს, იმ რაღაცა დანადგარებია, ფანჯრები სულ ზანზარი გაურის. ხო. გზა ჩვენთვის აღარ არის და აღარაფერი ჩვენთვის აღარ არის. როგორ შეიძლება რომ კაცმა რომელმე ცამება აგვიშენა, რომელს მთელი საქართველო გააერთიანა, შეკრა, რომელიც სიკეთეს თესავს, უნდა რომ ხალხი ბედნიერი იყოს, ისევ სიყვარული დაბრუნდეს. ჩვენ ქართველებმა დავკარგეთ სიყვარული და აი ამას ვიმკით, რაც დღეს არის. როგორც ღმერთმა დაგვსაჯა, რომ აი სიბოროტე გამოგვიგზანა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყოველთვის სიკეთეს ძლევს ბოროტებას. სახლი წაქცეული არის, ეზო წაქცეული არის. რა წუთში ვასწორებ იმას არ ვიცი, ვერც ვასწორებ, ვერც იმას. დაანგრიეს ფული არ მამცე. გაზი მოიყვანეს შუამდე, ზედა ითხვისამდე მოიყვანეს გაზი და მიატოვეს. შეკვირდება კარგი იყო 4 წლის წინათ იყო შეკვირდება, როცა ის იყო რა ქვია, არჩევნები იყო და დღეს ახალი არჩევნებია, კი დღეს არაა შესრულებული და ახალ არჩევნებს, ახალ პრობლემას გვიკეთებენ კიდე რა ქვია, შეპირებებს და ჯერ ძველია შესრულებული და ახალი დაფრა იქნება. განწყობილება ძალიან დადებითია. ჩვენ უკვე მეორე შეხვედრებს ვაწყობთ სოფლებში და ძალიან მომატებულია მხარდამჭერების რიცხვი. შიშის სინდრომი დაძლეულია. უკვე უფრო ხმამაღლა აქტიურად გამოხატავენ თავიანთ პოზიციას, იმ საღ პოზიციას, რომელიც დღეს საქართველოს გადარჩენას, ქართველი ერის გადარჩენას ემსახურება.